მაქვს ესეთი სკეჩმარკერი, რომელთაც ესე შუა ნაწილში დავიწყებ გაფერადებას, იმ ფერით, რაფერსაც ხედავთ, ისეთ გაინტერესებთ, თქვენი კომენტარებით და კოდებს დავწერ სკეჩმარკერების კომენტარებში. ზემოთ და ქვემოთ ჩავუმატებ აი ესეთ ტონებს და ვარდისფრის ზემოთ შემდეგ ჩავუმატებ ცისფერ ტონს და ცისფერ ზემოდან ცოტათი მურცად გადავატარებ, უფრო მეტი სიმკვეთრისთვის და ჩრდილებისთვის. გამოვიყენებ ასევე იასამნისფერ ტონსაც და ვიცდები რომ კარგად გადავიყვანო და კარგად დავიფარო, რომ იყოს თანაბრად. შუა მონაკვეთში გავამუქებ ამ ვარდისფერს ადგილ ადგილ და ქვემოდან ღია ვარდისფერი ამოანათებს და უფრო კარგი ეფექტი ექნება. და უკვე ამ ფონზე გავანაწილებ სად დავწერ წარწერას და დავიწყებ წარწერის გაკეთებას. თეთრი მარკერით ვხატავ, რომელიც ამ ფლომასტერის ზემოდან კარგად გადადის და კარგად იხატება. Maximalurat ვცდილობ რომ წარწერა იყოს მიახლოებული ლოგოსთან და ფონტი იყოს მსგავსი. ვისაც არ შეგიძლიათ რომ მაგალითად სწორედ გავავლოთ ხაზები, შეგიძლიათ გამოიყენოთ სახაზავი და სახაზავის მეშვეობით უფრო მარტივად დაწერთ. ქვედა წარწერას აუცილებლად გავაფერადებ ფლუორესცენციული საღებავით და შემდეგ ვისაც დაგაინტერესოთ დამიკომენტარეთ და ნეონის ნატურაზე გადავიღებთ და გაჩვენებთ როგორ ანათებს ფლუორესცენციული საღებავი. ზედა წარწერაში შევიტან ცისფერ პასტელს, რის შემდეგაც დავიწყებ ქვედა წარწერის გაფერადებას. კარგად დავფარავ სკლად, ისე რომ თანაბრად იყოს ყველგან განაწილებული. ზედა წარწერაზე შემდეგ შევიტან იასამნისფერ ფლუორესცენციულ საღებავს და საბოლოოდ ფონზე დავუსმებ წერტილებს და ჩავხატავ ვარსკვლავებს, რომელიც ფიქრობ რომ თემატურად საინტერესო იქნება. დამიწერეთ თქვენი კომენტარები და დამადუეტეთ, დავხატოთ ყველამ ეს ლოგო.